მოგესალმებით ძვირფას ტელემაყურებლო, თქვენ ალბათ მიაქციეთ ყურადღება, რომ სამთავრობო ტელევიზიებში გადის ასეთ სახით სოციალური რეკლამა. აი ზან ისიოთა გიგულობ ასეთ რაღაცებს. ეს არის სოციალური რეკლამა, რომელიც მეუბნება, რომ ხალხს შიში აღარ აქვს. ცოტა-ცოტა ფუნდობა დიდი ხანი ამოწილა. მე ყოველ შემთხვევაში არ შემიძლია. შვილი და უფრო წნარი გახდა ცხოვრება. ევროკავშირის მიერ ჩატარებული 2011 არა აქვს შიში კვლევის შედეგების მიხედვით და არაფრის არეშინია. არეშინია ხო? კარგი. ნუ ეს გასაგებია. ხო და დღეს ჩვენი გაცემის თემაა ძვირფასი ტელემაყურებლებო, გამოკვლევა ამბისა, მართლა არეშინია არაფრის ქართულ ხალხს, უბრალოდ შემცირდა თუ არა შიში და ნახოთ რა შედეგებს მიიღებთ. სიმართლე რომ გითხრათ, ჯერჯერობით არც მე არ ვიცი. ვირბასო ტელემაყურებლებო, ჩვენ შიშის ხარისხის შესამოწმებლად მოვიდით პარლამენტში. ეხლა დააკეთე მიკროფონი. რაღაცა კარგად არის, ხო? ხო და ჩვენ ნახავთ თუ რამდენად ეშინიათ თქვენ პარლამენტის თანამშრომლებს რაღაც რაღაცეებს. გამარჯობა ქალბატონო, თქვენ აქ მუშაობთ? კაცრავად მიდი. არა, რაღაცა მინდა გითხოთ. უკაცრავად, უშიშრობაზე და შიშზე საქართველოში არის თუ არა შიში? არა, ხო არ გიშლით ხელს? ხო არ გეშინიათ რამის? არაბრის კაცო, შეიძლება ერთი ერთი თქვენ აქ მუშაობთ? რამის გეშინიათ საქართველოში? არაბრის. აი პარლამენტი რო ქუთაისში გადადის, მოგწონთ ეგ? მოგწონთ ხაკ? რატო კაცო, შიშზე ვაკეთებ გადაცემას და იძახე რომ შიში არა აბლა. პარლამენტში რო ქუთაისში გადადის პარლამენტი, მოგწონთ ეგ? ძალიან მოგწონს. ხო, იმიტომ რომ თავკომბალა არ უნდა იყოს. და იქ იმუშავეთ, პარლამენტი რო ქუთაისში გადადის, მოგწონთ? ხო, არაშინიათ. შიში? ხო, რამის გეშინიათ საქართველოში? არაფრის არ გეშინიათ? შიში გაქრაო და გეშინიათ? აი ჩემი შეკითხების მაგალითს ცოტა გეშინიათ თუ არა? არა, ქუთაისში რო გადადის პარლამენტი, მოგწონთ? არიცით? იმუშავებთ ქუთაისში? დაკარგავთ სამსახურს, ამის არ გეშინიათ? არ ძალიან ფიქრია ჩემო. აბა დაფიქრეთ, აბა ცოტა ხანი მალე გადავა ერთ წელიწადში. ხო ვეღარ გააგრძელებთ იქ მუშაობას პარლამენტში, სამსახურს დაკარგავთ, ამის გეშინიათ? კარგიც, უკაცრავად დიდი ბოდიში. შიშზე ვაკეთებ გადაცემას, შიშზე. საქართველოს ვინმეს ამის ეშინია თქვენი აზრით, შიში შემცირდაოდა. ქუთაისში რო გადადის პარლამენტი, მოგწონთ ეგ ფაქტი? მოგწონთ? ხომ არ გეშინიათ ამ შეკითხვაზეც ასფერს გაცემა? არ მოწონს. ცუცს აკეთებს სახელმწიფო, ხო? სახელმწიფო რა საკეთებს? აა თქვენი აზრით ცუცს აკეთებს. აი ჩემთვის საწარმო კარგი არ არის. შიში საწარმო. ხო არ შეეშინდა? და იცი. თბილისელი ჯანდებით? გეყოფა თქვენი ხელფას ქუთაისში სასიარულოდ? ნახოთ, ალბათ ხელფას მოიმატებს. რო არ მოიმატოს? ნახოთ. თქვენ მოგწონთ ეგ ფაქტი? ხო არ გეშინიათ იმის თქმა, მოგწონთ თუ არა ქუთაისში რო წახვალთ? არა, უბრალოდ რა? ესე უცებ არ მოველოდებოდით. მოხდა, არა, უცებ როგორ ეხლა? მოგწონთ ეს თუ არ მოგწონთ? რო იღებთ, უბრალოდ უნდა გითხოთ რესპონდენტს. აგინათ რომ მიპასუხოთ? არა, მაგაზე არ არის. მაშინ თუ გინდათ მიპასუხოთ, თუ შეიძლება თუ პრობლემა არ არის, მოგწონთ თუ არა რომ ქუთაისში გადადის პარლამენტი? მოწონებაზე არ არის. ეს შეწონილებას ვერ ხედავ. აქედან გამომდინარე არ მოწონს. ხო, აი ძალიან კარგი. აი თქვენს კოლეგას ძალიან მოწონს. არა, მე რო დაგისაც შეკითხვა არ შეგეშინდებათ, ხო? ხელისუფლებას რაიმე არასწორი ნაბიჯი გადაუდგავს? არა, არა. არა, არაფერი არ გაუკეთებია არასწორი მართლობის 7 წლის მანძილზე ერთი პატარა არასწორი რაღაც არ გაუკეთებია ბატონო. ჩემი გაგებით არა. არა, საერთ შეუმცარია. და არა, აი კი ბატონო, გამარჯობა, თქვენ აქ მუშაობთ? არა. ერთი შეიძლება? ხო არ გეშინიათ შეკითხებს რო გისვათ? შეიძლება? ხო და ერთი რაღაც პატარა შეკითხვას დაგისვათ რა. არა, არა, არა პოლიტიკურ შეკითხვას დაგისვათ თუ შეიძლება. როგორ არა, მე ჩაგაჯენთ ფორმატში. არეშინია. რამის ხომ არ გეშინიათ საერთოდ საქართველოს შიში შემცირდაოდა? ან თქვენი აზრის გამოთქმის, ან რაღაც შიშები ხო არ აქვს? არა, არა. არა, და ქუთაისში რო გადადიხართ, მოგწონთ ეგ ფაქტი? რა? მოგწონთ? შეგიძლიათ თქვა ღიად, ხო არ გეშინიათ თქმა იმისა, მოგწონთ თუ არა ქუთაისში რო გადადიხართ? არ მომწონს. არ მომწონს. ცუდი საქციელი გააკეთა სააკაშვილმა, ხო? არა, სააკაშვილის ინიციატივით, უმრავლესობის ინიციატივით ხდება ეგ. ეს ცუდია, ხო? ცუდია? თქვენ რას ვიტყვით? პარლამენტი რო წავიდეს ქუთაისში, კარგია?
არის ის? თქვენი გადასაწყვეტი არ არის. მიმას კი არ ეკითხები, თქვენი გადასაწყვეტია თუ არა. თქვენი დამოკიდებულება ამ ფაქტისადმი მოგწონთ თუ არა? Ну, ეს ნორმალური. რაღაცა მიმიკით ვატყობ, რომ ბოლომდე არ ამბობდა რა. რას ნიშნავს ნორმალური რა? კარგია თქვენთვის თუ ცუდი, რომ ქუთაისში მოგიწევთ ცხოვრება. აქ ოჯახი აქ აკავთ, ხო? არა, იმას მოყურე. არ ამბავს. Ну, а что? Дедмама, ყველა ნიაქარია. Асера чемთვის დიდი გადამწყვეტილი შო. Ну, тахва, тогда проблема არა. Тавис цаот, რა თქმა უნდა. Варагза. Хо? Ар гვინდა. Рамес гершиния საერთოდ. საქართველოსი არის შიში ფაქტორი. Ну, гершиния ძალიან მეტი არის. Мушмта რაღაც კანონი მიიღეს, რომელიც საპატრიარქო არ მოიწონა. Амас როგორ უყურებთ? Умравишობამ სწორი გააკეთა თუ არა? Мне мортуне ქალბატონი ჯანდები საპატრიარქოს პოზიცია იყო ესეთი და. Хо, гершиният არა სიმართლის თქმა რა. ღმერთის ძალიან ხო და აი უმრავლესობამ ეს კანონი რომ მიიღო მორწმუნე ადამიანებს ძანდები თქვენი აზრით საპატრიარქოს პოზიცია რომ ესე არ გაითვალისწინა უმრავლესობა ნაციონალური მოძრაობა სწორად მოიქცა თუ არა ხო ძანეთ რომ მარტო ღმერთს გეშინიათ სხვა არაფერს კარგი გასწავლე დიდი ბოდიში საქართველოს შიშის ფაქტორზე ვაკეთებ გადაცემას და გეშინიათ რამესი ქუთაისში რა გადაწყვეტს პარლამენტი კარგია მოგწონთ ეს გადაწყვეტილება? ეს გადაწყვეტილება მიღებულია. თქვენ მოგწონთ თუ არა? იმას კი არა თქვენ მიიღეთ თუ არა? თქვენ მოგწონთ თუ არა? ჩემო წონებაზე. პირადად თქვენ ხო გეშინიათ თქვენი აზრით დაფიქსირება თან გავიდეთ ისე. საქმეს არაკეთებდნენ? ხო შეეშინიათ? არ ვიცი მათ უნდა კითხოთ. თქვენ მოგწონთ თუ არა უმრავლესობის გადაწყვეტილება ხელისუფლების რომ ქუთაისში გადადის პარლამენტი? შეგიძლიათ თქვენი აზრით? ეს გადაწყვეტილება მიღებულია. მე იმას კი არ გეკითხებით, მიღებულია თუ არა ქალბატონო? თქვენ ხო მოქალაქეებს ზანდებით, აქ მუშაობთ. ჩემს ვერ გაიგეთ? არა, ხო არ გეშინიათ იმის თუ მოგწონთ თუ არა? მაშინ მითხარით არ მომწონს ან არ მომწონს? შეშინებულს გავარ. მაშინ ზანეთ მოგწონთ თუ არა? რა? ეს გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება მიღებულია. ეს პასუხია იმაზე მოგწონთ თუ არა? ადეკვატური პასუხი მინდა ძალიან დიდი ბოდიში. ეს ადეკვატური პასუხია. თქვენი აზრით ადეკვატურია პასუხი, ეს პასუხი რომ გადაწყვეტილება მიღებულია იმაზე, რომ მიღებული გადაწყვეტილება მოგწონთ თუ არა? ეგ არის ადეკვატური პასუხი თქვენი აზრით? დიახ. კარგი, გაცხრავთ. სად არის აქ ხალხი იყო და სად არის აბა? ხო არ შეეშინდათ, ჰა? საქართველოში შიშის ფაქტორი ხო აღარ არის, არა? ეჩი შიშის ფაქტორზე ვაკეთებ გადაცემას. გეშინიათ რამეში საქართველოს შიში გაიზარდა. ქუთაისში რომ გადადის პარლამენტი, მოგწონთ ეს თუ არა? მოგწონთ თუ არა პირადად თქვენ ქუთაისში რომ გადადის? ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის. მე ხომ არ გეკითხებით ქალბატონო თქვენი გადასაწყვეტი თუ არა? მე ძალიან კარგად ვიცი რომ ეს თქვენი გადასაწყვეტი არ არის. თქვენ როგორც მოქალაქეს, ამ ქვეყნის მოქალაქეს, თანამშრომლის პარლამენტისა, მოგწონთ თუ არა? ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის და არ ჩემი არა, აზრი არ შეიძლება რომ გქონდე? თუ აზრის გამოთქმის გეშინიათ. არა ბატონო, თუ შეიძლება ძალიან გთხოვთ მუშაობაში რომ შეგვიშლეთ ხელს რა. რას მუშაობთ? ეს თქვენი საქმე არ არის. კარგი თუ გასწრავთ დიდი ბოდიში, კარგი. ერთმა ხელი მოგიმართოთ. ვინმე არის თანამშრომელი მედია ცენტრის? თქვენ ხო არა ხართ? აბარის თანამშრომელი ხართ? გასწრავთ შეიძლება? ეს რა არის საპირბარში ხო არა? ხო არაშენია, ამ კაცს აშკარად არაფერს არაშენია და დაკატაკარებია. არის შიში საქართველოს, აქ მუშაობ? აი კი, აქ მუშაობ. მომისმინე შიში გაქვს რამის? არა. ქუთაისში რო გადადის პარლამენტი, კარგია? კი. ხო, გადახვალ ქუთაისში. კი. ქუთაისელი ხარ? არა. ამ პრობლემა არ არის არანაირი. რაზე მუშაობ? რა თანამდებობა გაქვს? კანონ პროექტებზე მუშაობ. და იქ კაცი მუშაობ, პრობლემა არ არის. ახალგაზრდა უქმარო უშვილო, ჯერჯერობით ამ ეტაპზე. კიდე ხელისუფლებამ რაიმე არასწორი ნაბიჯი ოდესმე გადადგა? არ მინდა მან კითხავზე პასუხის. რატო? ხო არ გეშინია? არა, უბრალოდ არ მინდა. შენი მოსაზრება, ჩემთან არ გინდა თქვა თუ ზოგადად არ იძახე? ზოგადად არ ვიძახე და ლაპარაკობ. აა, ანუ ხელისუფლების ცუდ ხარებს ზოგადად არ ლაპარაკობ. არა. ნეტა რატო? კარგი. ხელისუფლების? ჰა? არა მარტო ხელისუფლების, ბევრი ისეთი საკითხია, რაც არ ლაპარაკობ არავის. არა, მე უბრალოდ ისე მომიდა, იცი რომ სწორად გამიგო რა. შენ ხო კანონმდებლობაზე მუშაობ? იურისტი ხარ განათლებით ალბათ, ხო? და ერკვევი, მოქალაქე ხარ საქართველოსთვის გული შეგტკივა. მესმის რომ ხელისუფლების მომხრეც ხარ, ხო? არ პასუხობ ეგეთ კითხვებს. არა, ხო და მაინტერესებს როგორც მოქალაქის, როგორც იურისტის მოსაზრება, რომ რაიმე შეცდომა არასწორი რამ თუ გაუკეთებია? აი მოდი, არგი პასუხო. კაი, უკაცრა დიდი ბოდიში. თავარი არ შეგეშინდეს. გამარჯობა, როგორ ხარ? შიშზე ვაკეთებ გადაცემას, შიშზე. შიშზე რამის გეშინია? არა. არა, საკუთარი აზრის გამოხატვის, აქ მუშაობ? კი. ქუთაისში რა გადადის პარლამენტი, კარგია? არა უშობს. ან მომხრე ხარ, პრობლემა არ არის.
არა. მორწმუნე ხარ ძალიან დიდი ბოდიში ამას როგორ ეკითხები, მაგრამ აი ღვთის შიში გააკ? კი. ღვთის შიში მორწმუნე ხო. აი საპატრიარქოს აზრი უარ გაითვალისწინა უმრავლესობამ, ამას როგორ შეაფასებდი? შეცდომა დაუშვა თუ არა? მე მგონი კი. ხო, დიდი მადლობა. არ შენია კაც. ა მე კითხე, ამერია. რა მიპასუხეთ მე? როდ არასწორად ამიფიქეთ? რა? რა მართლა მაინტერესებს? რა? მოგწონს თუ არა? ო და ეს არ დაგისვას რომ რატო მოგწონს? ანუ შენ მოგწონს? ნამდვილად. ა რატო მოგწონს? ხო და აი რატო? იმიტომ ქუთაისი არის საკმაოდ სტრატეგიული ობიექტი. არა, შენ რო გადახვალ, შენ რო გელა, შენ რო გელა, რა პრობლემა ხო არა? შენ რო გადახვალ, ის ანუ დისკომფორტი არ შეგექმნება? ა რატო უნდა შემეკვნას? კარგი, მაშინ სხვა შეკითხვა რომ დაგეცა შეიძლება? მორწმუნე ადამიანი ხარ? ვთვლი. ხო, ანუ პატრიარქის სიტყვა შენთვის მნიშვნელობა აქვს, ხო? ანუ შალვა, ეს ჩემი აზრია თვითონ და მე უფლება მაქვს ამ კითხვაზე არ გიყოს. ხო და აი ხა ეს კანონი რომ მიიღეს. პატრიარქის აზრი არ გაითვალისწინებს. იმიტომ რომ გუშინ არ ვიყავი სამსახურში. მე მაშინ საქმის გუშინ ჩაგაყენებს რომ პატრიარქის მოთხოვნა რომ კანონი გაეწია. აი, გაგაცნობი და მე გიპასუხებ კარგი? ანუ არ ჯერავს ჩემი? ხო არ გეშინი ამ თემაზე სიმართლე და არ ნამდვილად არა, მაგრამ კარგად უნდა ვიცნობდე საკითხს რომ ასე. ანუ არ გაგიგი, არ გაგიგი. არ მეყარს და პირველად კითხვა. პარლამენტში, არა, მარტივი ისტორია მოხდა. პატრიარქმა მოითხოვა. მე თვით უნდა გავეცნო შენს აზრს მე ვერ მოიხო თავზე. არა, არავისაც არ ვენდობი. მე თვით უნდა გავეცნო შალვა. სახელი, სახელი უკაცრავად. მარიკა, მე? შალვა, ძალიან გითხოვ რა, აი, ვაზობები ციგნების მაღაზიის. ორი წუთით მომეცი თუ შეიძლება. მე ჩემს აზრს კი არ გახვევ. მე ინფორმაციას გაწვდი, რომ იხილებოდა დენომინაციებისთვის. საჯარო იურიდიული პირის სტატუსის მიხედვით შალვა, ინფორმაცია შეიძლება შენ ასე ამ ხრიდან დამანახო და შეიძლება სხვა სხვა ხრიდან დამანახოს. მე უნდა გავაკეთო. აი, უკაცრავა, დიდი ბოდიში. არ უღელა, უბრალოდ. ხო არ გეშინია რა? არა, ანუ არა, ხო, კარგი. ხო არ გეშინიათ რომ შემოვიდე? მე ვაკეთებ გაცემას შიშზე. შიშზე, შიშზე, საქართველოში არის თუ არა შიში? გააჩნია რა შიში? აი, მაგალითად, თქვენი აზრის გამოხატვის. შიში არ არსებობს რა. თქვენი აზრის გამოხატვის გეშინიათ? აზრის გამოხატვა. ხო, თქვენი აზრის, აზრის გამოხატვის შიში ხო არა გაქვთ? აი პარლამენტი რო ქუთაისში გადადის, მოგწონთ? იცი რა, არა მაქვს ჩამოყალიბებული. კარგით, თქვენ მორწმუნე ადამიანებს ძანდები დიდი ბოდიში რომ ამას გეკითხებ. პატრიარქის აზრს აქვს თქვენთვის მნიშვნელობა? იცით რა, მოსაზრებას, პატრიარქის საპატრიარქოს პოზიციას, რიგ საკითხებში აქვს? აბსოლუტური ჭეშმარიტება ვიღაც მასაც. არა, მესმის ხო, მაგრამ აქვს მნიშვნელობა. აი მაგალითად გუშინო კანონი მიიღეს და არ გაითვალისწინეს საპატრიარქოს პოზიციები. უმრავლესობამ, სააკაშვილის უმრავლესობამ. ეს მოგწონთ თუ არა? არ გაჩვენეთ. ეს დავითაო, ჩემ შეფასებებს ხომ აქვს მე ამის უფრო? არა, გაქვთ, უბრალოდ შიში თხომ, შიში გამო ხო არ ამბობთ ამ შეფასებას. კარგი, კაი, არა, გასაგები, რა თქმა უნდა, თქვენი უფლება, თქვენ რას ფიქრობთ? რა თქმა უნდა. აი მე ბოლოს შეკითხვასთან დაკავშირებით. ხო, კარგით, კარგით, კარგით. რა თავარია უშიში რა დავართ რა? ეს არის ყველაზე თავარი, კარგით უკაცრავად. შიშზე ვაკეთებ გადაცემას, შიშზე, შიშზე. რასაჭირო არ თუ მინდა? არ გინდათ რომ გითხოთ რაღაცები? საერთოდ თქვენ გეშინიათ სიმართლეს თქვა? რა თქვენი მოსაზრებების? არ მაქვს სურვილი, არ მიყვარს ტელეკამერები. ტელეკამერების გარეშე რომ გითხოთ? ჩაწიეთ, ჩაწიეთ, ჩაწიეთ. აი მორწმუნე ბრძანდებით, ხო? გუშინ კანონი რომ მიიღეს და პატრიარქის პოზიცია რო არ გაითვალისწინეს, მოგწონთ ეს თუ არა? ხომ არ გეშინიათ სიმართლეს დაფიქსირება თქვენი მოსაზრებების? აგერ არ არის ეს რელიგიური ციგნი. ბოლო სიტყვა. უბრალოდ ბოლო სიტყვა. ხო, მესმის რელიგიური როგორ არ არის, კაც? ეს არის კი, რა თქმა უნდა, ცნობილი ადამიანების რაში. ესე იგი, ეს არის ესქატოლოგიური ციგნი, კარგი. კი, მაჩუკეს ეს ციგნი. ეს ხატო, თუ მორწმუნე ბრძანდებით. დიახ. ხო და აი როგორ ვფიქროთ, პატრიარქის აზრი რო არ გაითვალისწინეთ, ქალბატონო, ეს მოგწონთ? არ თქვენი აზრის და ჩემი აზრის და ჩემი აზრის დაფიქს კარგი, კაც რა დიდი. ხო არ გეშინია? არა. კარგი. გამარჯობათ. შიშზე ვაკეთებ ქალბატონ ქეთევან დაეცემას. შიშ გეშინიათ რა მის? მე არაფრის. საკუთარი აზრის დაფიქსირების? უკაცრავად დაგირებს. საკუთარი აზრი რო დააფიქსიროთ გეშინიათ? არა, არ მიშინ. აი მაგალითად გუშინ საპატრიარქოს პოზიცია არ გაითვალისწინა პარლამენტის უმრავლესობა. მოგწონთ ეს ფაქტი თუ არა? არ მომწონს რა საქმე. ქუთაისში რო გადადის პარლამენტი? არც ეს არ მომწონს. საერთოდ სააკაშვილი მოგწონთ? სააკაშვილი მომწონს თუ არ მომწონს? როგორც ხელისუფალი მომწონს თუ არა? როგორც ხელისუფალი? ო, მოწონების მომენტი უფრო მეტია თუ? საინტერესო პიროვნებაა და როგორც ხელისუფალი ამოწურა. ოლეგ პოპოვიც იყო საინტერესო პიროვნება. მე ვფიქრობ ამოწურა თავისთავად. გადამიღეთ ამ ქალბატონთან ერთად. რა პრობლემა ხო არ შეგექმნებათ?
როგორ არ შემეკნება? კარგი, ეს არ უშავს. ა ჯობია რომ შეგეკნათ ჩემეზე. ძალიან დიდი ბოდიში რომ მას გეუნებით ეხლა თქვენ რომ აი ესე მოგმართ, მაგრამ ჯობია რომ ხალხმა ნახოს რომ თქვენნაირი ხალხიც არის, რომ აქ საშინელება ტრიალებს. ამასთან დაკავშირებით. მას რამეს გეშინია? არა, არა. არა? აი, შენი აზრის გამოხატვის გეშინია თუ არა? არა, არა, წესი. სააკაშვილი მოგწონს როგორც პრეზიდენტი. რამე შეცდომა გაუშვია რამე ან მის ხელისუფლებას? ერკვევი პოლიტიკაში. არც ერთი შეცდომა არ დაუშვია მართლობის 7 წლის მანძილზე? ხო არ გეშინია შენი აზრის დაფიქსირება? არა, არა. ყველაფერი გააკეთა სწორად, ხო? მე ვთქვი, რომ კი. აი, გირგვლიანის კვლები რო შეიწყალა, სწორად შეიწყალა? ხო რა. ვიცი ხომ, ხო არ გეშინია იმის თქმა, სწორად შეიწყალა თუ არა? ხო იცი რომ შეიწყალა. და სწორად ხო მოქალაქე ხარ, შენი აზრი მაინტერესებს. სწორად მოიქცა, შეცდომა დაუშვა, არასწორად მოიქცა თუ როგორ? როცა გირგვლიანის კვლები შეიწყალა. კაი, კაი, უკაცრავად დიდი ბოდიში. ხო არ გეშინია? აი. შიში არის საქართველოში, რაღაცის თქმის ან რაღაცის მეტნაკლებად კი? თქვენ ხო არ გეშინია? რაზია საუბარი? რამე ისეთი რომ თქვა რაც შეიძლება ვიღაცას ხელისუფლებაში არ მოეწონოს თქვენ ადამიანია თქვენ არ გეშინიათ გააჩნიერი აი სააკაშვილის შესახებ მოქალაქე ბრძანდებით პრეზიდენტზე მინდა შეგიძლიათ რამე თქვა უარყოფით უარყოფითი აი გირგვლიანის კვლები რო შეიწყალა პირადად მე კმაყოფილია სხვა რაღაცას გეკითხებით მე ვიცი თქვენ ახლა რასაც ამბობთ თქვენ ამბობთ პირადად გირგვლიანის კვლები რო შეიწყალა შეცდომა ამორალური საქციელი შეცდომა დაუშვა თუ არა? თქვენ მოგოს მოქალაქის პოზიცია მაინტერესებს. ხო არ გეშინიათ სიმართლეს? არ მეშინია ნამდვილად. ამორალური პოზიცია, არასწორი საქციელი, არ ვიცი, რაც გინდა ის დაუძახეთ. შეცდომა დაუშვა თუ არა? შეცდომა ადამიანს ყოველთვის მოუშვა შეცდომა. გააჩნია რა დროს? ეს შეცდომა დაუშვა მან თუ არა? პირადად ნამდვილად მომონდე გარკვეული არ ვარ მე. რა, იცით რომ არა, ქალბატონო, გდიდბოდიში. თქვენ იცით რომ გირგვლიანის კვლები მან შეიწყალა. ხო იცით ეს ფაქტი? გეკითხებით ამასთან დაკავშირებით. რა ვითარებაში იყო, როგორი იყო? რამშნობა აქვს რა ვითარებაში? გირგვლიანის კვლები შეიწყალა. ეს არის მთელი ინფორმაცია. დამატებით რამე ინფორმაცია გინდათ? დამატებით ინფორმაცია კიდევ არის მათ უკაცრავად. კარგიც, უკაცრავად. აი, გასაგებია დიდი ბოდიში. გამარჯობათ, ქალბატონო, შეიძლება? გამარჯობათ. როგორ ახართ? რა კარგად არ არის? ჰა? კარგად. ხო არ გეშინიათ რამის? რა შემეფეს? აი შენი აზრი რო თქვა რაღაცასთან დაკავშირებით, ამ მანქანამ არ დაგარტყეს. რაનો დამას? სააკაშვილი მოგწონს? ეს პოლიტიკაში მეღაროდები. რატო ხო არ გეშინია პოლიტიკაზე ლაპარაკი? კარგი. არა შენია. გამარჯობა, შეიძლება ორი სიტყვით ქალბატონო, რატო? ხო არ გეშინიათ შენთან ლაპარაკი? შენთან საუბრის. ხო და აი თუ არ გეშინიათ ორი სიტყვა ორ შეკითხვას დაგისვამ. ერთი წუთი შეიძლება? ხო არ გეშინიათ რაღაცა რო გითხოთ? ბატონო, ბატონო. ვერ გავიგე? დიდი ბოდიში. ხო და რაღაც კითხვა რო დაგისვა შეიძლება? ანუ მე რო არ დაგისვა კითხვა, ეგ არ გინდა, ხო? აი. იკლო, მოიმატა ხელისუფლების, ახალი ხელისუფლების პირობებში, შიშმა. ზოგადად საზოგადოებაში შიში. მოიმატა იკლო თუ არა თქვენი აზრით? მეგონი მოიმატა. მოიმატა, გეშინიათ უფრო, ხო? მე არაფერი გეშინია. საერთოდ მე მგონი უფრო შიშმა იმატა. რის გამო? აუ, ყველაფერს გამო. ხელისუფლების, ხელისუფლების. მადლობა, დიდი მადლობა. ერთი წუთი შეიძლება? რამეზე გეშინია თქვენ? საქართველოს შიში არის? კი, ერთი მინდანი გეშინია. რისი? კობრას. კობრა რა აქ რა უნდა? მინდენ ერთხელ და რისი რა? მუხ ზემოთ თუ მუხ ქვემოთ? ზემოთ ზემოთ. და გადარჩით, ხო? გადარჩით. თვითონ სააკაშვილი მოგწონთ თუ არა? როგორ არა? რამე შეცდომა დაუშვია? ჩემ თვით არა, მე თან ნაკრების წევრი ვიყავ. რისი? პარტიის წევრი. გირგვლიანის მკვლელები რო შეიწყალა, შეცდომა დაუშვა თუ არა? მაგაზე მე როგორ ვიგასწრებ? არა, თქვენ ხო იცით ეს ფაქტი? ამის შესახებ ხო იცით რომ შეიწყალა? თქვენ როგორც მოქალაქის პოზიცია ამასთან დაკავშირებით. შეცდომა დაუშვა თუ არა? ხო არ გეშინიათ სიმართლის თქმა? მიშა გეშინია? ხო დაგერ მისააკაშვილიც ნახავს და თქვენი აზრით ჩვენა სააკაშვილმა შეცდომა დაუშვა თუ არა? როცა შეიწყალა გირგვლიანის კვლელები, გაუნახა. შეიწყალა, ხო არ მოუკლია რა? არა, გაუნახევრა საჯი, ანუ არ დაუშვა შეცდომა. არ დაუშვა. მადლობა, მადლობა. აი ასე ძირფასო ტელემაყურებლებო, ტექნიკის სასწაულია, მიაწებებდა, მიწებებულია. მოკლედ ასე დამთავრდა ჩვენი გადაცემა, რომელიც ეძღვნებოდა შიშს. თავად განსაჯეთ, არის თუ არა საზოგადოებაში შიში, მოიმატა ამ შიშმა ახალი ხელისუფლების პირობებში თუ არა. მე პირადად მირჩევნია მეშინოდეს კრიმინალების ვიდრე ხელისუფლებისა. ეს ჩემი აზრია. თქვენი აზრი
თქვენთვის შეინახეთ, შეგიძლიათ გამოხატოთ კიდეც, შეგიძლიათ შეცვალოთ ამ განაცემის ყურების შემდეგ, ან შეგიძლიათ საერთოდ დაიკიდოთ ჩემი განაცემა აკრედიტაციის გარეშე, რომელიც გადის ყოველ ორ შაბათს და ოთხ შაბათს 22 საათზე და 30 წუთზე. ნახვამდის.